ლუსი არის სივრცე, რომელსაც რამე კონკრეტულ მიმართულებას არ მივცემდი, ისე რომ ვთქვა, რომ ან მხოლოდ ტატუს გაკეთება შეუძლია, ან პირსინგის, ან მუსიკის, რაც კონკრეტული ჟანრის მოსმენა. მაგრამ ეს ყველაფერი ახლა რაც ჩამოთვალე არის ერთად და ამას შეიძლება დავუმატოთ ის უბრალოდ სივრცე, სადაც ნებისმიერ დროს შეგიძლია მოხვიდე და თავისუფლად აკეთო ის, რაც გინდა. როდესაც ეს იდეა მომივიდა ტატუ სტუდიის გაკეთების, სულ მქონდა ტვინში, რომ მინდოდა გესტები მომეწვია საქართველოში, ანუ ჩემთვის საყვარელი გესტები. ერთი თვის წინ ვიყავი ბერლინში, ანა გავიცანი და გავიკეთე სამი ტატუ ანასთან. ისედაც მქონდა გეგმაში, რომ ანა უნდა მომეწვია, მაგრამ ესე თუ რაღაც გახსნას დაემთხოვდა, რაღაც ვერც ვიოცნებებდი მაგაზე. ჩემი ტატუები არის ძირითადად, ანუ გავლენა აქვს ბევრი, თქვა, მითოლოგიიდან, ჩემი პირადი ცხოვრებიდან, ჩემი ფონტი მას და ესეც საკმაოდ უცებთან ისეთი გახდა ნატამას, მაგალითად ერთ-ერთი ფონტით გაიკეთა ერთი ტატუ და ტექნიკას ქვია უფრო ლაინ ვორკი, ჩემი ნახატების ყოველთვის იყო უფრო კონტურებით და ამიტომ კარგად ჩდება ამაში და ვმუშაობ ძირითადად შავი საღებავით.